აბა კიდე ხო არ დაამატებ რა. ეს ველია, მაგრამ ეს ძალიან მომწონს. სენგა ყველაფერი მისაღები. აი ისი რომელი ამერიკაში ვარიან. მიხადა თავის ბალაკი. ექსკურსიაზე ისე სამშობლოდან წავიდნენ, მიგრე რა დაათვალიერ. ხო და დადიან და ეს შენანახი ეკრება. ორა სართულიანი ხა. აი ეგრე უყურებენ პირია, ბიჭო, ბიჭო, რა მხელა შენობა რა ხედა. ეხლა ბალკი ეკითხება მამიო. კაცო. აი ეხლა სულ ზემოდან რო. კაცი რო გადმოარდესო. რამდე ხაში დაეცემა დაბლაო. რა ვიცი როგორ შეკითხა ბავშვია. არც უნდა რომ ტყუილს გას მაიქეკა. ანგა მაიცო შულო მასალი არ მიჩქაროთო მასალიო და იან გარიშა იგარიშა და ერთი 4 დღე უნდა რომ დაეცეს. რა სამოგაც 4 დღეო იქენა. ო შულო სულ ცოტა 4 დღეო. მერე მამი რო დაეცემა მოკვდებაო. მე შენ დედა 4 დღე რო კაცი ფშიერი ჩემ მოკვდება. ბუზუაჟე ჯავდო. აბა მაგრე მიხარ ბიჭებო.